გამარჯობათ, ეს არის გადაცემა რა ვჭამეთ დღეს და დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს თემაზე რა ვჭამოთ ფილმის ყურების დროს. ნატო, გთხოვ. გამიგექნეთ ინგრედიენტებს, ესე იგი დაგვჭირდება უპირველეს ყოვლისა ბატიბუტი, მარილი, ბატიბუტი, მარილი, ზეთი, ქვაბი, რომელშიც ჩავყრით და ასევე ორი წალი ჯამი. და ნუ რა თქმა უნდა ცეცხლი, გაზი. ესე იგი ვიღებთ ქვაბს და ვდებთ ცეცხლს. სხვა შორის ივიკოს რეცეპტი არის ეგეთი, რომ ჯერ ზეთი უნდა ჩააცხადო და დაელოდოთ რომ გახურდეს. ჩვენ სხვანაირად ვაკეთებთ. მაგრამ თუ გინდა ეგრე ვაკეთებთ. ვაცხავთ ზეთს, ისე რომ ზედაპირი დაფაროს. ძალიან ბევრია ჯობია არ მოგვივიდეს. ვასხავთ, ბევრი ხო არ არის. მერე მარილი იმდენი უნდა რჩება რომ მოგეჩვენათ რომ ძალიან ბევრს ვყრი, მაგრამ სინამდვილეში რომ გეგემა რომ იზნოთ, მართლა ამდენია საჭირო. თქვენ მითხარით როდის გავჩერდი მარილზე. აი ახლა ახლა რას ფიქრობთ, დაველოდოთ ზეთის გახურებას თუ პირდაპირ ჩავყაროთ პოპკორნი? პირდაპირ ჩავყაროთ. კარგით, აბა გთხოვთ ჩაყარეთ. ცოტას კიდე მოვაყრებ. ჭირდება. მალე მალე მალე. მალე თორე იფეთქებს. ხო. მე პირდაპირ ჩავყრე რა. შენ გამოიწი არ არ მოგვიწი. ერთხელ დაიწყო ეგრე კეთება. ზეთი გახურებული იყო და რომ ჩავყარე, უცებ დაიწყო ფეთქვა და ამიტომ აუცილებლად უნდა დავაფაროთ თავზე, აუცილებლად. და ველოდებით მანამ სანამ ხმას არ ბათქაბუთს არ დაიწყებს და ბოლოს შეწყვიტავს. სასურველია იყოს მაღალი ცეცხლი, რადგან რომ უფრო მალე და უფრო მალე. მალე ხო, რეკლამა გავუკეთეთ რომელიმე ჩვენ სპონსორს. ჩვენი სპონსორებია ავედობი. ავედობი, ზეთი, ყავა, Maxwell House და ასევე Saint James Tea. ხო. წმინდა გიორგისა, წმინდა ჯეიმსის ჩაი. აგრეთვე ჩვენი სპონსორია ევროპული საკონდიტრო სახელად ლიკა და აქ არის ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ დარეკოთ და დააგემოვნოთ ძალიან გემრიელი ნაცვლები. აი უკვე ბათქაბუთი დაიწყო იმან პოპკორნმა და აუცილებელი რაც სჭირდება არის ნაჭერი რამე რომელზეც ხელს აგრეთვე ჩვენ საჭმელის მომზადებაში, რა თქმა უნდა, გვეხმარება ჩვენი ბაბა იანა. გამოაჩინეთ. ჩვენი გულმრგვალო მხარდამჭერი, მხარდამჭერი. ეს საოცარი ბაბა იაგა ძალიან გვეხმარება ყველაფერში. ასევე ჩვენს სამზარეულოს ამშვენებს პიკასოს ნახატი, ორიგინალია. და ამ მესამეში ჩვენი პოპკორნიც ასე თუ ისე მომზადდა. მოდით შეხედეთ რა მივიღეთ. აჰა, ვიღებთ. და ვყრით ჯამში. მოწე ჯამი. ვყრით. რაღაცა ხელი. ჩაეტია.. ობა. აი ეს არის რაც მივიღეთ. ახლა კი შეგვიძლია შევუდგეთ ფილმის ყურებას და პოპკორნი მზად არის. ფავს იმდენს ცხელი ეწყობა. შესანიშნავია. მიმიქარავს კინოს პოპკორნი. მადლობ, ეს იყო ჩვენი გადაცემა რა ვჭამოთ დღეს. დღეს წარმოგიდგინეთ როგორ მოვამზადოთ სახლის პირობებში პოპკორნი და კიდევ ერთხელ არ დაგავიწყდეთ თავსახურის დაფარება ქვაბზე. სხვა მხრივ ყველაფერი მშვიდობით შეარვიეთ და კიდე ნაჭრები რომ ხელი არ დაიწვათ. და აგრეთვე არ დაგავიწყდეთ პოპკორნის ჭამისას ფილმის ჩართვა. გამოვაჩვენოთ ჩვენი ოპერატორი, ჩვენი მორცხვი ოპერატორი. გათავავდა. კარგად. ეს იყო გადაცემა რა ვჭამოთ დღეს.